ekonomija roble, sako se usleba, sve treba lideri hva, rad stafik se dem smis, ve same mosmeni smis mom za deba, si se dom sakvare se hve bih neba, molodini opozicij iz tri dan. No mat konda tu steloba, ga se kute rozum sakartilo som, gada vrčeni s rolši hopili, moti kako se hve bihari po sakvare si da mati, tarba že hopi gada če buda, eskano projekte, esan se jara hrvšta, da bi nam sakvare si ja hve, mat gare šest, Am tot mai putut rom, tot îmi se nevine monatul nostru, mai putut zarez. Sunt de magram, sunt al doilea proiect, se cneva, mai degare și sunt parte de ceva, s-a cumpărit la mine, s-a cumpărit. Ne, vei tako bi, še tako bi si imnatul sloca, s-a cumpărit la ceva, a ce după, e tot politic, zile boli, dar putem სამართალს დამოკიდებული იმ ჭილში რომ ამ პერიოდში სამართალი გარკვეულწილად უნდა შეჩერდეს. ამიტომ აქ არაფერი შუაშია. პოლიტიკური სტატუსი მით უმეტეს და მისი გამოშვება არ გამოშვების საკითხი გარშეიძლება იყოს დამოკიდებული საკონსულტაციო ცვლილებაზე საარჩევნო პროცესზე. ამას წყვეტს სხვა ასე ვთქვათ ორგანოები და არა პოლიტიკოსები და საარჩევნო სისტემა. ამიტომ ჩვენ ვიზუმობთ საარჩევნო სისტემის გამართულებაზე და არა ის რომ ვთქვათ სარგებელი ნახოს ამ პარტიამ და პოლიტიკური ასე ვთქვათ ასპექტი გამოიყენოს საკუთარი დამნაშავეობის გასათავისუფლებლად. ლეგიტიმაციას არის აღნიშნავს ოპოზიცია საკონსტიტუციოდან დაკავშირებით უკვე ოპოზიცია არ დაუჭერს მხარსო ევროპის საქართველოს ნაციებიან ცხარებენ ეს ლეგიტიმაციის პრობლემას აღნიშნავს ხო, ეს განცხადება არ არის ბათუმიდან გასაკვირი, რამეთუ ისინი ყველაფერს ცდილობენ, რომ საკონსულტაციო ცვლილება არ განხორციელდეს და მათ თქონდეთ საფუძველი ქუჩაში ყოფნის და აუგზავნის. სწორედ მათი ასე ვთქვათ, საფუძველი იყო ქუჩაში ყოფნის საკონსულტაციო არასწორი სახელმწიფო ჩანაწერი, როცა იყო შესაძლო ადამიანები არჩევნების ჩატარების შემთხვევაში ჩატარდებოდა პროპორციული სისტემით და ახალისებდა მათ ჩვენი ბაზარტარების ერთ-ერთი პრინციპული მოთხოვნა იყო სწორედ ეს და მე მოხარული ვარ, რომ ჩვენი მოთხოვნა იქა გათვალისწინებული, შეთანხმება ამ კუთხით შედგა და ამიტომ ჩვენ ბაზარტარები რა თქმა უნდა დავწერთ მხარს უკვე. თქვენი ქართველი თანამდებობა, ამას გოჩი. თქვენი ქართველი თანამდებობა, ამას გოჩი. მეგობრებო, იგივე თემა მამაგამიეს, მე ნათია, მესამე დაიწყო, ცალე, ხა ერთი ბიჭი არა. თქვენ მორიგით რა. დაიწყო. თამაჩუბოშიმა, ივანიკაჩის პარლამენტის კანდიდატი და მასშტაბით, იყო პარლამენტის საქართველოს სამართო დანაშაულის სისტემა, ბანკარომ ის დაეკანა ამისადრება და გარდა ამისა, რომ უმრავლესობა შეთანხმებით რომელიც რომ არის გაფორმდა და დო იგივე მე არ ვიცი ჩუბოშმა რა თქვა და რა შინაარს გულისხმობდა, მე ვიცი შეთანხმების ფონზე გაფორმებული დოკუმენტი და იმის გავსი არაფერი არ წერია. იქ წერია ის, რომ უნდა იყოს საარჩევნო პროცესი გათავისუფლებული ზედმეტ პოლიტიზირებული საკანონმდებლო და სამართალი არ უნდა იყოს გამოყენებული პოლიტიკურ ჭრილში და ასევე ის, რომ ყველა მხარე, მონაწილე მხარეებმა უნდა იყოს პასუხისმგებლობა, რომ საკონსულტაციო ცვლილება შედგეს და შეიცვალოს იმ ფორმით, რომ მაჟორიტარული შემადგენელი შენარჩუნდეს და კონსტიტუციური დარღვეული სახელმწიფო ჩანაწერი, რომელიც ახალისებდა ოპოზიციას, რომ ის მიუღია ქუჩაში ყოფნას, ის ეს ჩანაწერი დასრულებული იყო. ახალი კონფიგურაცია ცვლილების მიღების შემდეგ იქნება საშუალებას, რომ პარტიული სპექტრი უფრო მრავალფეროვნად იყოს წარმოჩენილი პარლამენტში, მაგრამ მთავარი რაც არის სტაბილურობის გარანტი, მაჟორიტარული შემადგენელი არის შენარჩუნებული. არა იმ რაოდენობ, რაც ჩვენ ვთხოვთ, მაგრამ მაინც შეიძლება.